დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ლადო ბედუკაძე პოლიტიკაში მოდის შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრთან თემურ ხაჩიშვილთან ერთად. 2017 წლის ბოლომდე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რუსეთთან სავიზო რეჟიმის გაუქმება და ევრაზიულ კავშირში გაერთიანება, დაპირებები, რომლითაც ბედუკაძე და ხაჩიშვილი პოლიტიკაში მოდიან, სკანდალური ციხის კადრების ავტორი, პოლიტიკური გაერთიანება ცენტრისტების ერთ-ერთი ლიდერი იქნება, პარტია არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს და ამომრჩევლის ხელშეკრულების დადებას თავაზობს. გადავწყვიტე გავწევრიანდე პარტია ცენტრისტებში. მოუწოდებ იმ ადამიანებს, ვინც თავის დროზე წვლილი ვერ შეიტანა სააკაშვილის დანაშაულებრივი რეჟიმის გრევის საქმეში, გაწევრიანდეს პარტიაში და ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე, აცხადებს ბედუკაძე. პირდაპირ ეთერში არის სწორედ ვლადიმერ ბედუკაძე. მე მას მივესალმები. მადლობა ბატონო ლადო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო ამ შეკითხვით. საზოგადოება, თქვენ გიცნობთ, როგორც ციხის სკანდალური კადრების ავტორს, თეთრაძის საქმეზე ერთ-ერთ მთავარ მოწმეს, პატიმართა წამების და ადამიანური ღირსების და შემლახველი მოპყრობის ფაქტებზე გასამართლებულ და საქართველოს მაშინდელი მთავარი პროკურორის არჩილ კბილაშვილის შუამდგომლობის საფუძველზე შეწყალებულ პირს. დღეს როცა თქვენ აკეთებთ განაცხადს პოლიტიკაში მოსვლაზე, როგორ ფიქრობთ, ეს როგორი ბექგრაუნდია პოლიტიკაში ამბიციის მქონე ადამიანისთვის? მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ვეთახები ყველა თქვენ ჩავუნათვას, ბოლოს გამონაკლისია, ბოლო მხოლოდ არაშეწყალებულს, შესაწყალებელი მე არავისგან არაფერი მჭირდა, ეს მრავალჯერ მითქავს. ეს იყო საპროცესო შეთანხმება, რომელიც თავად წაიღო ბრალდება საქართველოს მთავარ პროკურორმა და თქვენ ვერსად ვერ ნახავთ ჩემს საქმეში ერთ აღიარებით ჩვენებასაც კი, თუმცა ეს თემა არ არის დღევანდელი საუბრის საგანი. ბატონო ლადო, მაგრამ ამ თემაზე ყოველთვის დაგისვამენ კითხვას პოლიტიკაში, მით უმეტეს როცა მოდიხარ და მოდით მე ერთი ორ კითხვას დაგისვამ და მერე გადავიდე თქვენს პოლიტიკურ განაცხადზეც. მე ამას არჩევნებთან კონტექსტში გეტყვი. ინგა, არ არის პრობლემა, ვინც რა უნდა ის კითხვა დასვას, ვინც რა უნდა ის კითხვა დასვას, ოღონდ პირველი ქვემო მასურვოს, ვისაც სააკაშვილის რეჟიმის გრევის საქმეში ჩემზე მეტი წვლილი შეუტანია. დანარჩენმა პოლიტიკური ჩარეცხვას გადარჩენილი და ნავტალი დაყრელი ყუთიდან ამოღებულმა პოლიტიკოსებმა თავი შეიკავონ მსგავსი რაღაც სულური განცხადებებისგან. ბატონო ლადო, მოდით მე დაგისვამთ თქვენს დაპირებებთან დაკავშირებით კითხვას თქვენი ნებართვით. ერთი კითხვა მინდა დავსვა უბრალოდ და მერე გადავიდეთ ამ დაპირებებზე. თქვენ წეღან ახსენეთ, მართალი ბრძანდებით არაშეწყალებული, არამედ გარიგების, საპროცესო გარიგების საფუძველზე გამოგიშვათ მაშინ მთავარმა პროკურორმა და ამას მოყვა ძალიან დიდი ნაწილის მკვეთრი ნეგატიური რეაქცია. საზოგადოების მათ შორის იყო ბიძინა ივანიშვილიც ამ გადაწყვეტილების გადახედვასთან დაკავშირებით. მე ერთი რამ მინდა გითხრათ, აი თქვენ ამბობთ, რომ მე არჩევნებთან ეს თემები არაფერ შუაშია, მაგრამ როგორც კი თქვენ შეხვდებით თქვენს ამომრჩევლს, აუცილებლად შეგახსენებენ, რომ თქვენ იყავით ამ კადრების ავტორი. შესაბამისად, კითხავენ, იღებდით თუ არა მონაწილეობას თქვენ ადამიანების წამებასა და არა ადამიანურ მოპყრობაში? რატომ ისმოდა იმ კადრებში თქვენი ხმა და ასე შემდეგ? თქვენ მზად ხართ ამ კითხვებზე ამომრჩევლს რომ უპასუხოთ? არცეთ ქართულ ტელევიზიას არ უცდია ჩემი მიწევა, იმ პოლიტპატიმრების მიწევა და ერთიანი გადაცემის გაკეთება, რომ ყველაფერი ამას პასუხი და გასცემოდა და წერტილი დასმოდა. უბრალოდ დღეს უბრალოდ იქნება გადაფარვა ამ თემის, რომ მე ამ დეტალებზე დავიწყო საუბარი. თქვენ ეს დაბართვით დავიწყებ პოლიტიკური ხელშეკრულების ცენტრისტების ხელშეკრულებას ამომრჩეველთან განხილვას, თუ თანახმა იქნებით, გავაცნოთ მაყურებელს, მოკლედ რა შეასაქმე. 2002 წელს არის დაარსებული დაფუძნებული ეს პარტია. არჩევნებში იმჟამად მონაწილეობა არ მიუღია ამ პარტიას, იმიტომ რომ მოხდა პოლიტიკური პროცესები, ცვლილება, მოუწია ბატონ თემურს პარტიის თავმჯდომარეს ქვეყნიდან წასვლა, ემიგრირება მოსკოვში, თუმცა იქ ბატონ თემური ბუზებს არ ითვლიდა, ჰქონდა მოლაპარაკება რუსეთის მაღალ პოლიტიკური ელიტის პირებთან, წრეებთან, მაღალჩინოსნებთან, რის შედეგადაც მიღწეულია შეთანხმება. ანუ აქ უკვე მოლაპარაკებაზე აღარ არის საუბარი და დიალოგის დაწყებაზე, უკვე ტექნიკური პროცესის გატარება რჩება ცხოვრებაში, თუ ამას პოლიტიკური ნება ექნება სახელმწიფოს და პოლიტიკური ნება ექნება ხელისუფლებას. არის რამოდენიმე პუნქტი, არის სულ, ანუ მიღწეულია შეთანხმება რუსეთის, უკვე დადებულია ეს დოკუმენტი, რის გატარების ცხოვრებაში, დანერგვის პრაქტიკაში შემთხვევაში საქართველოს დაუბრუნდება დაკარგული ტერიტორიები. 50 დღეში ყველა პენსიონერი მიიღებს
რუსულ პენსიას, რომელიც არის 406 ლარი, ას დღეში დაიწყება დენილების დაბრუნების პროცესი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, რომელიც დასრულდება 2017 წლის ბოლომდე, 2016 წლის ბოლომდე დასრულდება სავიზო გაუქმდება სავიზო რეჟიმი და დასრულდება გაწევრიანება ევრაზიულ კავშირში. გაიხსნება რუსული ბაზარი. საბჭოთა კავშირში გვაბრუნებს, ბატონო ლადო, მაპატიეთ, მაგრამ ძალიან ბევრი თქვენი ოპონენტი პირდაპირ გეკითხვით, რომ ეს არის პოლიტიკური მავნებლობა, განმარტებას გავაკეთებ. კურსიც დასავლური კურსია, ხო? უკაცრავად, უკაცრავად. არა, აბა, საბჭოთა კავშირში ვარ, რუსული პენსია. დასავლური კურსი არ არის. რუსული პენსიას გულისხმობ. კი ბატონო, მისმინეთ, კი განმარტავ. რუსული პენსია ნიშნავს ასეთი პრაქტიკა არსებობს. რუსეთის ხელისუფლების მიერ რუსეთის ხელისუფლება ზრუნავს თავის მოქალაქეებზე. სომხეთში, იგივე თვითაღიარებულ აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთში, სამაჩაბლოში, ორი კვირის ერთი კვირის წინ იყო ისრაელში პრაქტიკა, აღნიშნული პრაქტიკა, როდესაც ეს პენსიონერების ისეთი კატეგორია, რომელიც ცხოვრობდა, მოღვაწეობდა, არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს. მათ თავაზობს რუსეთის სახელმწიფო დაენიშნოს ეს ორჯერ მეტი პენსია. მათ ამ ამორჩევის დედაჩემს, რომელიც პენსიონერია, თავაზობს რუსულ პენსიას, ამაზე მაქვს საუბარი. დიახ, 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 დიახ. თუ ჩრომობდა საბჭოთა კავშირის პერიოდში, ქმნიდა პროდუქციას და მთელი საწარმოები, მთელი ქარხნები შექმნილია საქართველოში და ერთი ფაბრიკა, ქარხანა არაუშენებიათ დემოკრატებს და მე მიყვირს სად ბრუნდებიან ის პოლიტიკური პარტიები, სადაც არასოდეს ყოფილან. თუ სააკაშვილმა ყველა არჩევნები გააყალბა, მანიპულირ რაღაც აქცენტია გაკეთებული პლებისციტზე, რომელიც ჩატარდა 2008 წელს, ის პლებისციტი არ გააყალბა, თუ ყველა არჩევნებია გაყალბებული, მარტო პლებისციტი ჩაატარა სააკაშვილმა, რაღაც უაზრო აბსურდული დასკვნა. ქვეყანაში იმასთან ომს, თუ შეიძლება მე კითხვას დავსვამ, თაობები შეეწირა ამ ქვეყანაში, რუსეთთან ომს, თაობები შეეწირა და უამრავი ადამიანი საქართველოს დამოუკიდებლობას, თქვენი ეს ხელშეკრულება, რუსეთმა გადაარჩინა საქართველოს გაქრობას არა ერთხელ. ეს არ არის არც ეს არ არის არც ამორჩეულის მოსკიდვა, ეს არის საქართველოს მოსახლეობის პენსიონერ, ვისაც უჭირს იმ პენსიონერების გადარჩენის ერთადერთი გზა და ხსნა და საშუალება. ეს არის ინვესტიცია ყველა პენსიონერის ოჯახში, რომელსაც თავაზობ. ვირმე რომელიმე პოლიტიკურ პარტიას არ დავასახელებ, ნებისმიერს პროდასავლოს, ჩამოიტანოს ამერიკული პენსია, ჩამოიტანოს ევროპული პენსია, ვირმე უშლის, ჩამოუტანოს, დაურიგოს, გადაარჩინოს ეს ოჯახები გამოყოფას. არ უნდა გადაუხადოს ჩემი ქვეყნის მოქალაქეს. არა, მხოლოდ პენსია არ არის, მხოლოდ უმეტეს არც უკაცრავად, უკაცრავად. უკაცრავად 2008 წელს იმ კავშირი სამართალ მემკვიდრე არის რუსეთი და ვალდებულია. დიახ. საბჭოთა კავშირის სამართალ მემკვიდრე არის რუსეთი და ვალდებულია დაიცვას, იცავს კიდევაც ყველა მოქალაქეს, რომელიც ქმნიდა ერთიან სახელმწიფოს. თქვენ ახლა შეიძლება ისაც გითხრათ, რომ მეორე მსოფლიო ომში ფაშიზმი არ დაუმარცხებია სტალინს და ერთი ფაშისტური დიქტატურა ებრძოდა მეორეს, ეს რაღაც ну ეს სხვა თემებია, მაგრამ ბატონო ლადო, მე რატომ მეკითხები თქვენ, რომ ეს არის საბჭოთა კავშირში დაბრუნება? არავინ არ აბრუნებს. თქვენ როცა ამბობთ, რომ ხელშეკრულებაზე არის უკვე შეთანხმება, ტერიტორიების დაბრუნებაზე ამ რუსულ პენსიაზე და ასე შემდეგ, ვისთან და ვინ დადო ეს შეთანხმება? თქვენ პირადად დადეთ შეთანხმება პუტინთან თუ რაზე საუბრობთ, ვერ გავიგე. არა, არა. ეს დღეს რატომღაც მოხდა საინფორმაციო საშუალებების მიერ პარტიის თავმჯდომარის დაბლოკვა. თუ ეს კონკრეტული დეტალები გაინტერესებთ, თქვენს ეთერში მოიწვიეთ თუნდაც პარტიის ლიდერი ბატონი თემურ ხაციშვილი, რომელიც არამხოლოდ ხედრიანელია, არის აკადემიკოსი, მეცნიერული. კი ბატონო, ყოფილი შედაგას საქმეთა მეცნიერო უფრო დეტალურად გაგცემთ პასუხს. ვისთან ქონდა მოლაპარაკება, რასთან დაკავშირებით აწარმოებდა, რა გარანტიები არსებობს აი ჩამოთვლილი პუნქტების შესრულების, დეტალურად გიპასუხოს, მაგრამ დღესადმოღაც მე მიწევს ამ ფუნქციის შესრულება ბატონ თემურის მაგივრად. მე ვიტყვიეთ, რომ მე დავიწყე 2012-ში და დავასრულე გარკვეული შედეგი. დავიწყე ფეხა და დავასრულებ გარკვეული შედეგი. იმ ადამიანებს ის ჯერა და წამს, რომ ძალიან ბევრი იგივე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელები გადანაშაულებთ, რომ ბიძინა ივანიშვილთან ერთად უფრო ადრე დაგეგმეთ ეს და ძალიან ბევრი ამბობთ, რომ დადგმული შეიძლება იყოს ის კადრები, რაც ჩვენ ნახეთ. თქვენ უფრო ადრე დაიწყეთ ამაზე მუშაობა. დადგმული იყო თუ არ იყო? პასუხი
მე თქვენი ოპონენტების არგუმენტებს ვიყო თუ არ იყო პასუხი მოსთხოვეთ პროკურატურას მესმის კი ალბათ ნუ ინგა ეს პასუხი მოსთხოვეთ პროკურატურას და იქ ჩასამამისი ვათვიანი გამოძიება ჩატარებულა სულად გიპასუხებ ამაზე მე კითხვას პასუხს არ გაგცემთ რაც შეეხება რეჟიმის ხილებას დღეს პოლიტიკური ძალა ვინც ღიად არ უწოდებს ნეონაცისტებს ნაციონალურ მოძრაობას ფაშისტურ დაჯგუფებას და ვინც არ ითხოვს მათ გასამართლებას და აკრძალვას აკრძალვას პოლიტიკურ აკრძალვას ამ პოლიტიკური პარტიის ისმი არ იმაჩნია ოპონენტა დღეს საქართველოს არის ორი ძალა ორი იდეოლოგია არის ქართული ოცნება და არის ჩვენი პოლიტიკური პარტია ვისაც ჯერა ევროპული კურსი სხვა ვისაც ქართულ ოცნებას ვისაც ჯერა ევრაზიული კავშირის საქართველოს გაწევრიანების რუსეთთან სამხედრო პოლიტიკური ეკონომიკური კავშირის სხვა მოხსეს ჩვენ ბატონო ლადო მე თვითონ მე არ შემიძლია მე ბატონო ლადო მე ვარ მაგალითად ის ნაწილი ამომრჩევლის რომელიც არასოდეს მისცემს ხმას ევრაზიულ კავშირს მე გაგიმეოროთ მინდა თქვენი ნებართვით ჩემი შეკითხვა არის თუ არა ეს თქვენი შეთავაზება საბჭოთა კავშირში დაბრუნება არის თუ არა ეს ყველაფერი ხაზის გადასვლა ბრძოლისა რასაც თაობები შეეწირა საქართველოში და თქვენ არ გაარკვიეთ იგივე ბატონ ხაჩიშვილთან ვისთან დადო მან ეს ხელშეკრულება თქვენ გაარკვიეთ, მე გავარკვიე, მაგრამ თქვენ მოიწვიეთ და გაარკვიეთ, მე გავაწინა. სხვაგვარად დიახ. დიახ, დიახ, მიღებულია. მოდი, ყველაზე ნათლად გიპასუხეთ ბატონო თემური და მას დაუთმოთ ეს ასპარეზი, ვისთან და როგორ და რა დროს გააფორმა, როგორ გააფორმა. კი ბატონო. აი ეს არის აღნიშნული ხელშეკრულების პოლიტიკური ხელშეკრულება ამორჩეველთან, რომელსაც პოლიტიკური გაერთიანება ცენტრისტები დადებს. ყველა ამორჩეველთან და არ შესრულების პირობებს ჩვენ ვიღებთ როგორც პოლიტიკურ, ასე იურიდიულ პასუხისგებლობას, რომ ჩვენ დავტოვებთ ყველა არჩეულ პოსტზე თანამდებობას თუ იქნებით არჩეული ხელისუფლებაში. რეჟიმისთვის რომ კითხოთ, ანუ რუსეთის შემოქმედებს თქვენს პოლიტიკურ ჯგუფს საქართველოში, ეს არის თქვენი გეგმა? მე იყო რამოდენიმე კითხვა პროვოკაციული და ასმური ოკუპანტია თუ არა რუსეთი და ხო თქვენგანაც გაგიმეორეთ არ არის ოკუპანტი? ხო, კი ბატონო, ოკუპანტია ყველა სახელმწიფო, ოკუპანტია ყველა სახელმწიფო, ვის ქართული მიწა, ჰაერი, ზეცა მიითვას. უფრო მეტი ოკუპანტია ჩემთვის თურქეთი, უფრო მეტი ოკუპანტია სომხეთი, აზერბაიჯანი, თუნდაც. და თუ ოკუპანტია აპელირება რუსეთზე, ოკუპანტია სწორედ მაგიტომ უნდა ესაუბროს, სწორედ მაგიტომ რუსული პენსია, იმიტომ რომ ადამიანებმა პენსიონერებმა იშრომეს, იღვაწეს საბჭოთა კავშირის პერიოდში. სწორედ მათ უნდა მიეცათ ანაზღაურება ის ვალდებულებას რუსეთის სახელმწიფო რომ გასცეს ამ ადამიანებზე. ეს არის ინვესტიცია ყოველ ქართულ ოჯახში, ვისაც ნებავს აიღებს, ვისაც არა და ვისინება. კარგით, ბატონო ლადო, მოდით მე მაშინ დანარჩენს ყველაფერს დეტალებს ამ ხელშეკრულების თაობაზე, რომელიც ჩემთვის მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აშკარა უკვე ქართული პოლიტიკის წიაღში რუსული რიტორიკა, მოდით თქვენ ინებართვით, მე დაუსვავ ბატონ თემურ ხაჩიშვილს. მე დაგემშვიდობები, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და თქვენც ალბათ ბევრჯერ მოგვიწევს მე და თქვენ საუბარი წინა საარჩევნოთ ამ თქვენს გეგმებსა და შეთავაზებებზე. მადლობა. ლადო ბედუკაძე იყო პირდაპირ ეთერში. მაშასე თქვენ თავად მოისმინეთ ის დანაპირები, რასაც გთავაზობენ ლადო ბედუკაძე და თემურ ხაჩიშვილი და მათი პოლიტიკური გაერთიანება, რუსული ფული, რუსული პენსია, ევრაზიული კავშირი და ასე შემდეგ. ფაქტია რომ